მოგესალმები მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა, ვარსმენა დაქვეითებული, მინდა რომ გაჩვენო მოსმენი საპარტი მიკეთია, თმების შევიჭერი. მოკლედ დღეს გამახსენდა სიზმარი, რამდენიმე თვის წინ იყო, უბრალოდ აი რაღაცაზე ვკითხულობ რა იყო, როგორ იყო, ანუ სიზმარით დაკავშირებით რა. ხო და დღეს გამახსენდა სიზმარი რამდენიმე თვის წინ და მომიწია ამის ვიდეო ჩაწერა, რომ გამემეშავნებინა ის, რასაც ხდება ჩვენ საქართველოში რა. და სხვათა შორის სიზმარში რას ვნახე, არ ვიცი რა გაბოროტებულია, რა ადამიანები არიან, ვინ არიან, არ ვიცი რეები ხდება საქართველოში რა. მოკლედ სიზმარი ვნახე გაყალბების პირადობა. ოღონ ჩვეულებრივი მოქალაქეების, რომელიც ყველას ჩვეულებრივი მოქალაქეების პირადობის არა, რაღაც სხვა პირადობაზე. აი, მოდი ასე ვთქვათ, რაღაც სახელმწიფო, აი დავუშვათ პოლიციის პირადობა, ან ჯარისკაცის პირადობა, ან რაღაც მსგავსით რა. ამიტომ მე ზუსტად არ ვიცი რა პირადობაზე იყო რა. ამიტომ წინასწარი ვამბობ, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი მოქალაქეების პირადობა. და ამიტომ წინასწარი მინდა რომ აშეგეშალო, რასაც მე ვსაუბრობ. ეს არის რაღაც სახელმწიფოს პირადობაზე. ანუ პოლიციის პირადობა, ან ჯარისკაცის პირადობა, ან რაღაც მსგავსი. ამიტომ მე ზუსტად ის არ ვიცი რა პირადობა იყო და მე ამას ვერ ამოვიცნობთ, მაგრამ მე მივხვდით რომ რაღაც სხვა პირადობა იყო. მოკლედ რა ვნახე სიზმარი. ესე იგი ერთ-ერთი მამაკაცი მივიდა მარშრუტკა როგორი ფერი აქვს, იცი? ნაცრისფერია, ხანას ლურჯი გავს. აი თითქოს ლურჯი ძალიან გავს, მაგრამ მაინც ნაცრისფერი, ანუ ლურჯი. ეგეს ფერი ვერ აღწერე, უბრალოდ ისე მეჩვენება, რომ თითქოს ლურჯია, ან ნაცრისფერი, რაღაცნაირი თითქოს მაინც ლურჯის გავდა. ამიტომ შემიძლია გაჩვენო რა სახით არის სიტყვას მე გრამატიკა ხშირად ჩვევა მაქვს ეს სიტყვა მარშრუტკა. მაგრამ არასწორი ერთი სიტყვა და ის უნდა მეთქვა მარშრუტკა. ვერ ვამბობ მასე, მაგრამ მე პირდაპირ ასე ჩვევა მაქვს, რომ მარშრუტკა. მოკლედ გამიგები, უბრალოდ ძალიან მიჩვეული ვარ ეს სიტყვა და მარშრუტკა რა. მოკლედ მარშრუტკა გაჩვენებს სურათი, როგორ სახით გამოიყურება. ამიტომ გაჩვენებს სურათს რა. და ზუსტად მასეთივე სიმბოლო მარშრუტკა რა. ხო და ადამიანი მივიდა მარშრუტკა. ეს მარშრუტკა რა არის? შიგნით მარშრუტკა არის ქარხანა. რას გულისხმობ? ქარხანა. აი რაღაცას რო ქმნიან რა. აი ზუსტად ქმნიან პირადობაზე. სახელმწიფო პირადობის ქმნიან რა, ქარხანა. ასე ვართქმევს ქარხანა რა. ეხლა სხვანაირად როგორ გამარტოთ, არ ვიცი, უბრალოდ ვცდილობ რომ აგიხსნა. მოკლედ, მარშრუტკა მანქანაში არის ქარხანა. რასაც პირადობას ქმნიან რა. მე მგონი განმარტე კარგად რა. ხო და ეს ადამიანი მივიდა მარშრუტკაში და ის ადამიანი პირადობა მიაწოდა. თა როგორი პირადობა იყო გამოსახული.
მე დამამახსოვრდა რომ სიმბოლო იყო საქართველოს დროშა. სხვა დანარჩენი არ ვიცი რეები იყოს გამოსახული, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ის რომ მოქალაქის პირადობა არ იყო, სხვა რაღაცა იყო. ამიტომ მე ამას ვიზახი სახელმწიფოს პირადობა. ანუ გულისხმობს რომ პოლიციის პირადობა, ჯარისკაცის პირადობა, ან რაიმე სხვა. ამიტომ სხვა პირადობა იყო. მოკლედ ეს ადამიანი პირადობა მიცა იმ ქარხანას, ვისაც ჭირდებოდა პირადობაზე. და რას აკეთებს იმ ქარხანა კაცი? იმ ქარხანა კაცი მიცა, რა ქვია იმას, ბრილიანტი. ბრილიანტია პატარა, ბრილიანტი. და ამაში რა არის ბრილიანტი? ამაში ბრილიანტი არის უზარმაზარი ფული. ეს ბრილიანტი წარმოადგენს როგორც ბარათის ბანკი, მაგრამ ის ბრილიანტი საერთოდ ციფრები არ აქვს, უბრალოდ უზარმაზარი ფული არის ესე. ეს სხვადასხვა რაღაცეებია. მოკლედ ეს ბრილიანტი რაღაცნაირი საინდუმლო ვიღაცები რო იციან. მე კიდე ეს გავიგე რომ თურმე რაზე გიშდებოდა ბრილიანტი. მოკლედ თურმე რა ყოფილა ბრილიანტი რა. ესე იგი ბრილიანტი არის უზარმაზარი ფული. ხო და ამ ქარხანა კაცმა სანაცვლოდ მიცა უზარმაზარი ფული ბრილიანტი. თან ერთი თალი იყო. მიცა იმ ადამიანს. ხოლო ის ადამიანი მიცა თავისი კუთვნილი რაღაც სახელმწიფო პირადობაზე. და იმ ქარხანა იმიტომ ეძებდა პირადობას, რომ შეექმნა ყალბის პირადობა. აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა, რომ ესე იგი მარშრუტკის ქარხანა, ვიღაც კაცი, რომელიც ქმნის ყალბი პირადობა, სახელმწიფოს პირადობა რა. აი ეს დამესიზმრა ზუსტად და ესე იგი ანუ ძალიან მარტივად მოდი ესე პირდაპირ რო ვთქვა. ესე იგი ეს კაცი ჭირდებოდა ვიღაცის ადამიანის, ვისაც პირადობა აქვს სახელმწიფო პირადობაზე. და ამაში სანაცვლოდ აძლევს ბრილიანტის ფული. მე მგონი მარტივად განვმარტეთ და ამის თქმა მინდოდა. ხო და ამის შემდეგი ნახე პოლიციელები, რომელიც აი როგორ დაიჭირა მარშრუტკის ქარხანა ვიღაც პიროვნებაზე. და პოლიციელი რა თქმა უნდა ვიცნობს ცნობილი პიროვნება და რა ვიცი. ხო და ეს სულ ეს ვნახე სიზმარი. მოკლედ სიგიჟეები ხდება ამ ყველაფერი რასაც არ ვიცი, რატო ცდილობს სახელმწიფოს პირადობის გაყალბება. თითქოს რაღაცა ნადირობა, რაღაცა არ ვიცი. მოკლედ ეთი სიტყვით რასაც განმარტე ვამჟღავნებს ის რასაც ხდება ჩვენ საქართველოში და დარწმუნებული ვარ რომ პოლიციელები აღმოაჩენს ის ვისაც ქმნიან პირადობის გაყალბება რა. და მე მაინტერესებს რა ცდილობენ ისინი. ეს ამბავი მართლა მაინტერესებს რა ცდილობენ, რატო ცდილობს გაყალბება. ეხლა მარტივად რომ მაგალითად რო ვიცი, როგორც ფულის გაყალბება, ეხლა ვიცი რა. აი პირადობაზე ძალიან საინტერესოა რატო ცდილობს გაყალბება და რა გეგმები აქვს. ალბათ ბიზნესი პონტია რა რაღაცა. ალბათ.
მოკლედ სიგიჟეები ხდება, რასაც ეს ხდება და მე რა სიზმარში ვნახე, აი, არ ვიცი რა. ბრაზდები ხოლმე რასაც ყველაფერს სიბოროტეს აკეთებს რა. აი ამაზე რა თქმა უნდა ბუნებრივია, როცა ბრაზდები ამ ყველაფერი რასაც ბროტაც იყენებენ ისინი ადამიანები. აი სულ დაყალბება, სულ ნიღბავს ან რაღაცა არ ვიცი, ძალიან სერიოზული რაღაცები. არა მარტო საქართველოში არ ხდება, მთელი მსოფლიოში ხდება ეს რაღაცებზე, რასაც ხდება ამ მსოფლიოში რა. მოკლედ მე მგონი განვარტეთ და სულ ეს არის. მადლობა ყურადღებისთვის და ალბათ ვნახავდი ტელევიზორში რატომღაც გამოცხადებოდა ეს გაშუქებული პოლიცია. ნუ რა ვიცი, როცა ინფორმაცია ვხედავ რაც ხდება ჩვენ საქართველოში ამბები რა. და მე ზუსტად ვიცი რომ ნამდვილად იქნებოდა იქ რასაც ხდება რა, რაც მე განვმარტე. მოკლედ მე სულ ყველაფერი მესიზმრება ხოლმე ისეთი სერიოზული სიზმრები, აი არ ვიცი. უხილავი და ხილულის თემაა რომ აი დაინახო ის რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში რა. და კი ბევრს იტყოდა რომ საიდან იცის ესა, საიდან გაგეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა სიზმარი ვხედავ და ამიტომ ვამჟღავნებ ის რასაც ხდებოდა. აქ ეხლა გვინდა სიწმინდე, სისუფთავე ნორმალური ცხოვრება. აბა აქ რები ხდება ისეთი გაბოროტებული, ისეთი შენიღბული, ისეთი რაღაცა კოშმარია ეს ყველაფერი, ხო? მოკლედ ეს ყველაფერი უნდა გაიწმინდოს, ამ სიგიჟეები ჩვენ ნორმალურად უნდა ვიცხოვროთ, როგორც არის საჭირო. რწმენა, წესიერობა, ნორმალური, კეთილი ადამიანი, ყველაფერი, აბსოლუტურად. კარგი, მადლობა ყურადღებისთვის, სულ ეს იყო და რა ვიცი. კარგად. ალბათ კიდე რაღაცას ვიხილავ სიზმარი და არ უნდა გაგიკვირდეს თქვენს და მარტო მე კი არ და მე სიზმრება, თქვენსაც დაგესინძრება, უბრალოდ ეს სიზმარი მარტივი არ არის. სიზმარი უნდა შეისწავლო ის როგორ ხდება და რანაირად ხდება და ეს სიზმარი მარტივი არ არის. მე უკვე გამოცდილებაც მაქვს ის რომ ვენდო თუ არ ვენდო სიზმარი და ასე შემდეგ. მოკლედ აქ არ დავიწყებთ იმითი კამათი. თქვენ გაიგებთ რომ სიზმარის როგორ გაარჩიო და როგორ გაარკვიო, თქვენსაც დაგესიზმრება, თქვენსაც და იმუშავებთ იმაზე თვითო რაღაცას თვითვით. მე იმაზე ვტვირთულობ, როცა ვამჟღავნებ და გაიწმინდოთ ეს ბროტები და რაღაც სიგიჟეები. აი რაღაცნაირი ჯაჭვის გავწყვიტებ ბროტებს, ასე თქვათ რა. ხო ძალიან მარტივად ვიჯერელობ რასაც მოგულისხმობ. მოკლედ ბოლოს ვამბობთ რომ მადლობა ყურადღებისთვის და კარგად.